ქართულ ოცნებაში პოლიტიკური ძალთა გადანაწილების პარალელურად ცვლილებები ქართულ მედიაში ციგიგმება. ფორმულა ნიუსის ინფორმაციით, ტელეკომპანია რუსთავი ორის მფლობელი კიბერხალვაში აღარ იქნება. ტელევიზიას ბიზნესმენი ვანო ჩხარტიშვილი ყიდულობს. რუსთავი ორის დირექტორის თანამდებობაზე კი პაატა სალიას ირაკლი იმნაიშვილი ჩაანაცვლებს. იმნაიშვილს ჩხარტიშვილთან თანამშრომლობის გამოცდილება აქვს. ის ტელეკომპანიამ ზეში მუშაობდა, რომელიც სწორედ ჩხარტიშვილის მფლობელობაში იყო. რუსთავი ორში დაგეგმილ ცვლილებებს ტელეკომპანიის დირექტორი ჯერჯერობით არ ადასტურებს. არხის მომავალი მფლობელი კი ჩვენმა შეკითხვამ ხუმრობის ხასიათზე დააყენა. ერთხელ გავაკეთე კომენტარი მაგ თემაზე, უკვე ვიყიდე და გავყიდე. არა, რა თქმა უნდა. ბატონი ბატონო, დაახლოებით ერთი პრესი საუბარი, მსგავსი რამე არ გამიგე. ნახავ ჯერჯერობით აკავარდა. არც მიღებას არ ეგეგმება, რადგანაც ვიცი. ცვლილებები იგეგმება ტელეკომპანია იმეჯიც. ოცნების იდეოლოგი ლაშა ნაცვლიშვილი კომპანიაში გავლენებს კარგავს. ჩვენი წყაროს ინფორმაციით, არჩევნების შემდეგ არხის მმართველი რგოლი ტელეკომპანიის მფლობელის ირაკლი რუხაძის გუნდით კომპლექტდება. ტელეკომპანიაში ლაშა ნაცვლიშვილის როლსა და მისი გავლენების შემცირებაზე არხის მენეჯმენტი არ საუბრობს. შეიძლება ვიტეს ლაშა ნაცვლიშვილის გავლენა ტელეკომპანიაში იმეჯიც. როგორ გავაკეთე კომენტარი რაღაც აბსურდზე. აი არსებობს ინფორმაცია მარშიანელების გავლენა მცირდება ტელეკომპანია ფორმულაში და ესე იგი ამასთან კავშირში რა კომენტარი ნუ აი რაღაც აბსურდია. არჩევნების შემდეგ შესაძლოა საკადრო ცვლილებები კომუნიკაციების მარეგულირებელ კომისიაშიც მოხდეს. მარეგულირებელი კომისიის მიერ შემუშავებული კანონპროექტი, რომლის მიხედვითაც პროვაიდერ კომპანიებში კომისიას დროებითი მმართველის დანიშნვის უფლება აქვს, საფხულში უკვე გახდა ბიზნეს ოპერატორებსა და კახა ბექაურს შორის დაპირისპირების მიზეზი. სადავო რეგულაციებისა და ოპოზიციური მედიის სანქციების მცდელობის შემდეგ გაზრდილია საერთაშორისო ორგანიზაციების ინტერესი მარეგულირებელი კომისიის საქმიანობის მიმართ, რის გამოც არაა გამორიცხული ბექაურს თანამდებობის დატოვება მოუწიოს. ბექაურს ძალიან ცუდი რეპუტაცია აქვს უკვე ჩვენს დასავლელ პარტნიორებთან, მისი ყველა ჯალათობის кейსი, ასე ვთქვათ. მეც და სხვა მედიასაც გაგზავნილი გვაქვს არასამთავრობო ორგანიზაციებთან, არა ერთგან გვაქვს დაყენებული მისი საკითხი, რომ ეს კაცი რეალურად მიზნობრივად ნაბიჯ-ნაბიჯ თანმიმდევრულად ანგრევს დამოუკიდებელ მედიას. საზოგადოება მიხილა ყველა სფეროს წარმომადგენლების და ასე ვთქვათ პოლიტიკური განწყობის გემოვნების ადამიანების ხვან ერთი და იგივე რეაქცია ქონდა ამ კანონპროექტს. კომისიის საქმიანობა ბოლო პერიოდში არის ძალიან პრობლემური, მათი გადაწყვეტილებები უარყოფდა და ისახება ქვეყანაში მედიის თავისუფლების, გამოხატვის თავისუფლების კუთხით და ხშირ შემთხვევაში ეს ყველაფერი არის უკან გადაგმული ნაბიჯი ხოლმე დემოკრატიის თვალსაზრისით. გადაადგილებები იგეგმება საზოგადოებრივ მაუწყებელშიც. ვასილ მაღლაფერიძე პირველი არხიდან ქართული ოცნების პოლიტსაბჭოში გადაინაცვლებს. მიუხედავად იმისა, რომ არხზე ბორდმა ახალი დირექტორი აირჩია, ვასილ მაღლაფერიძე საზოგადოებრივ მაუწყებელში გადაწყვეტილებების მიღების პროცესში გავლენას ამ დრომდე ინარჩუნებდა.